Valur gamotsova Sanukovits 19 ჩვენ კიდევ დაუბრუნდებით მანამდე კი ადგილი სადაც ცოდნაქმნის მომალს. Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტების მისაღებად მზად არის ახალგაზრდებს აქ ეკოლოგიურად სუფთა გარემო თანამედროვე სტანდარტებით მოწყობილი საცხოვრებელი და აუდიტორიები დახვდებათ. Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტის კამპუსი 153 ჰექტარზეა გაშენებული. დასრულებული სამუშაოები დღეს პრემიერ-მინისტრმა და მთავრობის წევრებმა დაათვალიერეს. ანი გუმბერიძეა პირდაპირ ეთერში. Ადგილი სადაც ცოდნაქმნის მომავალს. Ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი სწორედ ამ სიმბოლოთი იმკვიდრებს თავს სხვა უნივერსიტეტთა ჩამონათვალში, თანამედროვე ტექნოლოგიებითა და ინფრასტრუქტურით აღჭურვილი ამ სასწავლებლის კარი სტუდენტებისთვის უკვე შემოდგომიდან გაიღება, რაც იმას ნიშნავს, რომ მშენებლობის პირველი ფაზა, ანუ ძირითადი სამუშაო უკვე დასრულებული, აქ სრულად მოწყობილია სასწავლო აუდიტორიები, ასევე საცხოვრებელი კორპუსები და უნივერსიტეტი მზად არის პირველ ეტაპზე 1000 სტუდენტი მიიღოს. Დღეს ადგილზე იმყოფებოდნენ მთავრობის მეთაურთან ერთად მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები. Ისინი ცალსახად აცხადებენ, რომ ხელისუფლების ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი სწორედ განათლების მიმართულებაა, თუმცა აქვე აღნიშნავენ, რომ ამ მხრივ კერძო ინვესტიცია მათთვის არის დიდი მხარდაჭერა. Როგორც იცით, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მშენებლობა სრულად ფონდი ქართულ აფინანსებს და ამისთვის პირველ ეტაპზე მილიარდი ევროა გამოყოფილი. რითი გამოირჩევა ეს უნივერსიტეტი და რას უმზადებს სტუდენტებს, გიყვებით სიუჟეტში. Შემოვედით, წამოვედით აი ამ გზით. Da, Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტის მშენებლობის პირველი ფაზა დასრულდა. Უმაღლესი სასწავლებელი სტუდენტების მისაღებად მზად არის. Ადგილზე ვითარებას პრემიერი მინისტრთა კაბინეტის წევრებთან ერთად გაეცნო. Ეს არის მაგალითი, როგორ შეიძლება აი ცალკე აღებულ საგანმანათლებლო დარგ სისტემურად მიუდგეთ ნულიდან. ეხლა მე ძალიან კარგად მახსოვს, აი აქ რა ხდებოდა, აქ იყო ჭაობი. კი, აქ იყო ჭაობი და ეს ეხლა რასაც ჩვენ ხედავთ, უაღრესად შთამბეჭდავია. Ამ ემოციებს ყველაფერს ავირო დავანებოთ, ეს არის ქვეყნისთვის დღეს მდგომარეობით ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე აუცილებელი პროექტი. ყველას კარგად გვესმის, რომ ჩვენ ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდობა გვყავს, მაგრამ მარტო ნიჭი გლობალურ თანამედროვეობაში უკვე საკმარისი აღარ არის. Ამ ნიჭს ჭირდება მაღალ ტექნოლოგიური საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურა, რომელსაც ჩვენ ახლა გვხედავთ. Ეს არის უაღრესად დიდი პროექტი, რომელიც კერძო ინიციატივით, ბიზნესმენ ივანიშვილის ინიციატივით განხორციელდა თავიდან ბოლომდე. ქუთაისი ხდება საუნივერსიტეტო ქალაქი. უნივერსიტეტი ჩემი მოსაზრებით არის დიდი შენამატი და მონაპოვარი არამხოლოდ იმერეთის რეგიონისთვის, არამედ ზოგადად ამიერკავკასიისთვის, ვინაიდან მსგავსი ტიპის უნივერსიტეტი ჩვენ პრაქტიკულად არ გაგვაჩნია. Წელს ეროვნული გამოცდების საფუძველზე სტუდენტები მათემატიკის, მენეჯმენტის და კომპიუტერული მეცნიერების საბაკალავრო პროგრამებზე ჩაირიცხებიან. Სწავლა ინგლისურ ენაზე იქნება. ლექციებს კი ქართველი და უცხოელი ლექტორები ჩაატარებენ. უნივერსიტეტი ევროპის წამყვან მიუნხენის ტექნიკურ უნივერსიტეტთან თანამშრომლობს. Ეს უნივერსიტეტი გახლავთ ჭეშმარიტად მსოფლიო დონის უნივერსიტეტი, რომლის იდეის და კონცეფციის ავტორია ბატონი ბიძინა ივანიშვილი. Და ამ რანგის და ამ მასშტაბის უნივერსიტეტი საქართველოში ვერ იარსებებდა, რომ არა ბატონი ბიძინა ივანიშვილის და მისი ოჯახის უაღრესად მნიშვნელოვანი ქველმოქმედება, რომელიც შეადგენს 1 მილიარდ ევროს. Აქ აკადემიური თამასა არის ძალიან მაღალი. Მინდა გითხრათ, რომ ყველა ლექცია იქნება ინგლისურ ენაზე. შესაბამისად, ჩვენი სტუდენტები სპეციალობას დაეუფლებიან ინგლისურ ენაზე. Ცხადია, უცხოელი პროფესორები ჩართული იქნებიან პირველი სემესტრიდან. სექტემბერში უკვე ჩამოდიან ჩვენი გერმანელი მეგობრები, ძალიან ცნობილი პროფესორები, რომლებიც იცხოვრებენ კამპუსზე. Studentebs sašoleba eknebat isargeblon grantebis fondit, romlis parglebshis stavla studenturi satskhovreblebis gadasakhadi studenturi stipendia da universitetis barati dafinansdeba. Chven davafinansebt akhalgazdebis stavlas ganzkhadebis sapudzvelze akhalgazdema romlebi chairitskhebian chven universitetshi unda mogmarton da chven gvekneba studenturi grantebis fondi, es ari sotsialuri grantebi da es ari akademiuri tsarchinebis grantebi, chven davafinansebt aramkholot stavlis gadasakhats სხვადასხვა კატეგორიებისთვის გათვალისწინებულია როგორც კამპუსზე ცხოვრების გადასახადი, საუნივერსიტეტო სტიპენდია და საუნივერსიტეტო ბარათი, რომლითაც შესაძლებელი იქნება კვების დაფინანსება.
Studentebs universitetshi tanamedrove studenturi satskhovreblebi dakhvdebat studios tipis otakhebi avtonomiuri gatpobisa da gagrilebis sistemit sveli tsertilebit sadzineblit srulad aghchurvili samzareuloti da sametsadino kutkhit otakhebi aghchurvilia tanamedrove teknikit avejit qvela saciro inventarita da internettan utsqveti kavshirit ჩვენ ვართ პირველ სართულზე, სადაც უშუალოდ საცხოვრებელი ოთახების გარდა განლაგებული არის საერთო მოხმარების ოთახები. Ახლა კონკრეტულად ვართ ერთ-ერთ კინოთეატრში, საღამოს სწავლის შემდეგ შეძლებენ რომ აქ დაისვენონ და გარკვეული რელაქსაცია მიიღონ. Იგივე სართულზე განლაგებული არის რამდენიმე ძალიან საინტერესო სივრცე, ეს არის იმ ტიპის ინფრასტრუქტურული უნივერსიტეტი, რომელიც საშუალებას აძლევს სტუდენტებს იცხოვრონ და ისწავლონ სივრცეში. Ადგილი სადაც ცოდნაქმნის მომავალს ქუთაისთან ახლოს ეკოლოგიურად სუფთა სივრცეში მდებარეობს კამპუსი 153 ჰექტარზეა გაშენებული და მოიცავს ულტრათანამედროვე აკადემიურ კორპუსებს, ბიბლიოთეკებს, კაფეტერიებს, კეთილმოწყობილ სასპორტო და საგზაო ინფრასტრუქტურას, საერთო სამუშაო სივრცეებს, ასევე საცხოვრებლებს აკადემიური და ადმინისტრაციული პერსონალისთვის. საუნივერსიტეტო ქალაქის განვითარება და მშენებლობა ეტაპობრივად მიმდინარეობს. Ამისთვის ფონდი ქართულ 1 მილიარდ ევროზე მეტი თანხის ინვესტიციას ახორციელებს. 100% ამ ინვესტიციის განხორციელებული არის ფონდი ქართუს, ანუ ბიძინა ივანიშვილის და მისი ოჯახის მიერ. ახალი ერა იწყება თვითონ ქუთაისისთვის საგანმანათლებლო სფეროში. Ეს ძალიან დიდი მნიშვნელობის პროექტი, არა მარტო ქუთაისისთვის, არამედ მთლიანად იმერეთისთვის და ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ქუთაისი გახდეს იმერეთში და საქართველოში საგანმანათლებლო ხაბი. Რამდენი სტუდენტი ჩაირიცხება მსოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო უნივერსიტეტში? ეროვნული გამოცდების შედეგების გამოქვეყნების შემდეგ გახდება ცნობილი. Universitetis bazaze aseve moeqoba adronuli terapiis centri, rats imas nishnels rom adgilze shesadzdebeli ikneba kibos mkurnaloba da mkurdalobis akhali metodebis kleva ultratanamedrove teknologias soplios tsamqvani kompaniidan chamoitanen da mtlianad am proektistvis 40 milioni euroa gamoqopili. Roze orientirebuli investitsia garda amis amas daemateba adronuli kolaideri romlits damatebit kide 40 milion dollars დაამატებს ამ ინვესტიციას და ის ადრონული კოლაიდერი შესცენს კიდევ ახალ დამატებით ფუნქციას. ეს იქნება კიბოს მკურნალობის სამედიცინო ცენტრი და ასევე კვლევითი ცენტრი. ადრონული თერაპიის ცენტრში განთავსებული იქნება ორი ультратанамедროვე ციკლოტრონი. ესენი მოხმარებული იქნება, ერთი ციკლოტრონი მოხმარდება სიმსივნის კურნალობას, ხოლო მეორე ონკოლოგიის მიმართულებით კვლევას. ეს უნიკალური ცენტრი იქნება. ამ ციკლოტრონების, როგორც გითხარით, ეხლა აწყობა მიმდინარეობს მსოფლიოს ერთ-ერთ წამყვან კომპანიაში, IBA-ში. აქ სიმსივნის მკურნალობის პარალელურად იქნება ძალიან მაღალი რანგის სამეცნიერო კვლევითი პროცესი, როგორც მედიცინაში, ასევე ბირთვულ ფიზიკაში და სამედიცინო ფიზიკაში. ჯანდაცვის კუთხით და სამედიცინო განათლების კუთხით ამ უნივერსიტეტს ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა. კლინიკა და სამედიცინო ფაკულტეტი, რომელიც უახლოეს მომავალში აქ უნდა მივიღოთ ჩვენ შედეგად, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენ პროფესიონალი ექიმების და ახალი თაობის აღსაზრდელად და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი შენამატი იქნება ეს ჩვენი პაციენტებისთვის და იმ მეცნიერებისთვის, რომლებმაც უნდა იგზრუნონ ზოგადად სამედიცინო ინჟინერიის და სამედიცინო დარგგანვითარებისთვის. Რამდენი სტუდენტი ჩაირიცხება და ვინ იქნება პირველი ნაკადი, რომელიც ინოვაციურ სასწავლებელში გააგრძელებს სწავლას, ეს ზუსტად ერთ კვირაში გახდება ცნობილი. Madlobani, ani gumberidze iqo. Kutaisis